გამარჯობა. Გადაცემა ჩვენი პარლამენტი ამ სეზონზე ასრულებს მუშაობას. Სწორედ ამიტომ დღეს 4 წლიან საპარლამენტო საქმიანობაზე ვისაუბრებთ. Მხოლოდ საზოგადოებრივი მაუწყებლის მეორე არხის ეთერში აქტუალურ კითხვებს საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე ბატონი დავით უსუფაშვილი უპასუხებს. Baton David, Saram Shudobisa, Zalendi Madloba, Mistress from Dawit Met, Tromer, Mosovis Parliament, Masakmianoba, Dasrula, political processes, Tamagur Gunebeliak, or the Oyuto, Parliament to Assembly, Sayubilio Sessia, Stored, Amukanas Knelit Minda David, Otsaubarim, Turugurai Sahebai, Sakatolos, political real of us. Mogesanovit, Didi Madloba, Motorius Twist, Mobzanabis Twist, or a Dasat Rishwim in the Gatsnobotrom, Gartsalabuli, Merve Motorius Parliament, Sudro, Gardasolevisha, Sahibarshe, Perebasinam Diles, Kestrel Hardagus Rulevia Bolon de Mushaoba, Artalech and Dawas Rulet Sagaza Pulosesia, Himnisis Polos, Magram Am Parliament Smolters, September, she Saz Shemodgomosesis Kaxna, Shemdgom Chenkan Devlovit Archenum de Ertitwe Parliament, Agar Mushaobs. Tumca parlamenti როგორც ასეთი თავის უფლებამოსილებას აგრძელებს ახალი პარლამენტის შეკრებამდე, რაც ჩვენს შემთხვევაში სავარაუდოა ოქტომბრის ბოლოს ან ნოემბრის დასაწყისში. Თუმცა თქვენ სწორი ბრძანდებით ამ პარლამენტის მუშაობის გარკვეულწილად პოლიტიკური დატვირთვა დასრულდა საგაზაფხულო სესიით, იმიტომ რომ ყველა პოლიტიკური ძალა, მათ შორის პარლამენტში წარმოდგენილი ძალები საარჩევნო კამპანიაში გადაერთო ნელ-ნელა. Რაც შეეხება ეუთო საპარლამენტო ასამბლეის სესიას, ეს მართლაც იყო ძალიან მნიშვნელოვანი მასშტაბური ღონისძიება. Საქართველოს დამოუკიდებლობის 25 წლის განმავლობაში პირველად უმასპინძლა ამ მასშტაბის საერთაშორისო პოლიტიკურ ღონისძიებას და მე ამაყი ვარ, რომ ხელმძღვანელობ იმ პარლამენტს, რომელმაც ეს ღონისძიება უმაღლეს დონეზე ჩაატარა. Amaki var rom var im kuernis taromat geneli rom nis qvela uchebam tavrobam saministroebma politsiam sva uchebema usaptqobis samsakhurebma mediam uzrunoqes is rom delegatebis shefasebit es iqo matvis dauviqari gonizieba imiton rom iqo zalyan kargad organizebuli chatarda zalyan ketilganqobil da samushao garemoshi და მიღებული იქნა ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები, რომელსაც ეწოდა თბილისის დეკლარაცია და თბილისის დეკლარაციის ფარგლებში მიღებული იქნა ჩვენს მიერ ინიცირებული რეზოლუციაც საქართველოს არსებული კონფლიქტების თაობაზე, რომელიც კიდევ ერთხელ 57 ქვეყნის წარმომადგენლობის მიერ იქნა მიღებული და ეს არის მე მგონი საქართველოს სუვერენიტეტის და ტერიტორიული მთლიანობის მხარდამჭერი ყველაზე უფრო კაფიო და მკვეთრი დოკუმენტი. Ასე რომ ჩვენ ამ ღონისძიებით ერთი მხრივ ეუთოს სივრცეში ჩავეწერეთ როგორც აქტიური მოთანამშრომლე ქვეყანა, მეორე მხრივ მივიღეთ ძალიან კონკრეტული პოლიტიკური სარგებელი ამ რეზოლუციის სახით და მესამე ჩვენ მივიღეთ ძალიან მნიშვნელოვანი სარგებელი იმითიც, რომ როგორც გითხარით 57 ქვეყნის წამყვანი პოლიტიკოსები 5 დღის განმავლობაში ბრძანდებოდნენ საქართველოში და გაიცნეს ჩვენი ქვეყანა. Უპრიანია საუბარი განვაგრძოთ უკვე 4 წლიანი საპარლამენტო საქმიანობის შეფასებით, მიუხედავად იმისა, რომ იყო რამდენიმე მცდელობა, უკვე ბოლო აკორდია ჩვენი გადაცემისთვისაც, იმიტომ რომ მერვე მოწვევის პარლამენტი, როგორც თქვენ თავად აღნიშნეთ, იმ რამდენიმე რეგარაშე სესიის შემდეგ უკვე დაასრულებს მუშაობას და ამიტომ ჩვენ არ ვიცით, როგორი იქნება მომდევნო ახალი მოწვევის პარლამენტი, ამიტომ მკითხავთ იმ მიღებული კანონებიდან, რომელიც საქართველოში კანონმდებლებმა მიიღეთ, რამდენად მნიშვნელოვანია ეს ქვეყნისთვის, ერთ-ერთი საგაზაფხულო სესიაზე იყო ასეთი სხდომა, სადაც 200-მდე კანონი მიიღეთ და ეს თავადაც აღნიშნეთ, მაშინ რეპლიკის სახით სხდომათა დარბაზში, ამიტომ მინდა კითხოთ ქვეყნის განვითარებისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი კანონების შესახებ, თუ რომელია ასეთი კანონები, რომელიც ქვეყნის უპირობო წინსვლას ნიშნავს, საინტერესოა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის მოსაზრება. Ეს ალბათ ერთ-ერთი ყველაზე რთული კითხვაა ნებისმიერი პარლამენტის წევრისთვის, ვინაიდან ჩვენ მართლაც საკმაოდ აქტიური კანონშემოქმედებითი საქმიანობა მოგვიწია. Ახლა სტატისტიკა თავისთავად საკანონმდებლო სფეროში არ არის ყველაზე ისეთი უპრიანი საზომი, ხო? მთავარია მნიშვნელობა და დატვირთვა კანონების არარაოდენობა. Მაგრამ მე მგონი ამ მოწვევის პარლამენტი რაოდენობრივ თვალსაზრისითაც და ხარისხობრივ თვალსაზრისითაც აშკარად კონკურენციას უწევს ნებისმიერ სხვა პარლამენტს, ვინაიდან ჩვენ მოგვიწია მნიშვნელოვანი ტრანსფორმაციის პერიოდში მოღვაწეობა.
მოგეხსენებათ 2013 წლის ბოლოდან ძალაში შედიოდა ის კონსტიტუციური რეფორმა, რომელიც 2010 წელს იქნა გახორციელებული, მაგრამ ძალაში შედიოდა 2013 წლის ბოლოს საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ. Აი მაგალითად ამ ძალიან მნიშვნელოვანი ტრანსფორმაციისთვის ქვეყნის მასშტაბით სახელმწიფო ინსტიტუტების მოსამზადებლად ჩვენ დაახლოებით 3 თვიანი ძალიან ძალიან ინტენსიური შრომა დაგვჭირდა. Mașina s-a întâmplat în Urasamde, Sakamde Blakchi, în Tobrom, Tavaca Constituție, Sulebis, Maștabi, Ozalian Didi, Tavistroze, Sakamde Blakchi, Sulebis, Arik Nașetanili, am tot am Parlament, Smoucia, Maștaburi, Sakamis, Gaketevaro, care a nas normal, Gaek Zelemina funcționează. Meore, Zalian Mișelovan, SUP, Erc Sakamde Blakchi, Act stava sa helebdi, sa ar istui tvartelobis codexi, romelmat fundamenturi garda knebi da itzko tvit martelobis peroși. Arada tvit martveloba, esit cu atavi stava zogger, daum sa hureblataris, ignorire buli holme, vorbesc erterti movlena, erterti reforma, democratic reforma miscazaze. Arada se numele și tvit martelobis gareșe, arar se bob se pecturi sa hemsio martveloba. Tvit martelobis gareșe, arar se bob se democratia, dar zustat amangamuicui, ai să dalian seriozuli debatebi, nimitom rom, im modelebze, da principebze, rațiun codexi avsahet, saubari, sakartveloși, iko, manamde, ozda hutitlis garmalubași. Mie cargat maxos, pirueli, tvit martelobis arcionu, vinom, chatar, da sakartveloși, atas clas, odhoza tertmetlis, odhoza tertmet marți, ai mașini, rogori tvit martelobă guindoda. Ai mașini rom daici o discuție, ez gagzel dager orieta same tot mețlamde, sanam am parlamentma arm gag eta asa tukat garoeva, da ese teoriul discuție bis sperodan, nișnolovani concepție bi gad moita na canon devlobași. Es aris aram holod pirda piri arceunebi, mere bis da gamge blebis. Raz pirulat mohta ucens istorie și, dur manamde politicosebi accent și tvilișii, salem hartiva tascunind în holmero, etc. Cuenki uart, zatru cu canal martot. Vagram, cuenki ue colege bi adgilze, kutai și tu aruci zirnach și tu scaltoboși, arari în zatrum, tau ien tira ionebi marton. Esp da ingra esmiti, tumca, ce debate vi mocat zalem pe rusul arame, simitom rom, cuenki sa zalem armadaris gamjdari, garcoul stereotipe bi, da micneul ierom, sahem ce potuarali super centralizebuli, dar sa da cer ce nu bi dan tuarim arteba, cu la peri, mașin cuenki cu ecana da ișleba. Esari, pobia, Romeli, ținam dule și cu anas, zalem beur problema su cumnis, dar sa nam ise gagzel de boda, ducore barom, martla centri dan de ba, la peri, de boda, adgilze, vinra, mazrauba unda cea edinos, sore te es angreu da sa hemsi po samit, ce e guinda. Dar izgan, tavi rogor unda da ihs nas mașin cu anam, tu kies, tan hude bit, oela rom aris pobia. Ძალიან დიდი სამუშაოა საჭირო ახსნა განმარტებითი და მე პირადად ძალიან ბევრი მომიწია საუბარი არამხოლოდ პოლიტიკოსებთან, არამედ ექსპერტებთან, სასულიერო პირებთან, ეკლესიის წარმომადგენლებთან, რომელსაც თავისებური ხედვა ჰქონდა და აქვს ამ მიმართულებით, უმცირესობის წარმომადგენლებთან და ასე შემდეგ. იმიტომ რომ ჩვენ პირველ რიგში პოლიტიკოსებმა უნდა მოახერხოთ ახსნა განმარტება დარწმუნება ადამიანების და ახლა სხვა იარაღი ჩვენ არ გვაქვს. Გარდა ამისა, საჭიროა სასიკეთო ნაყოფი დაინახოს ხალხმა, იმისა, რომ საკუთარი სოფლის და რაიონის პატრონობა ეს არის ეფექტური, ეს არის საპატიო, ეს არის საინტერესო და აქედან წამოვა მხარდაჭერა ამ რეფორმებისადმი. Zogadat, როცა ვსაუბრობთ საარჩევნო მოდელზე, იყო ძალიან დიდი ვნებათ აღებო ამ შემთხვევაში უკვე, თუ როგორ უნდა ტარდებოდეს ქვეყანაში არჩევნები, რომელი მოდელი შეიძლება იყოს ყველაზე მეტად მორგებული საქართველოს რეალობას, რადგან ახსენეთ არჩევნები და ამ პროცესებთან ერთად თითქოს თავად ამომრჩეველს განწყობა უნელდება, ასე ვთქვათ, ნაკლებად ენდობა ზოგადად საარჩევნო პროცესებში არ არის ასე თუ ისე ჩართული. აი ამ შემთხვევაში საქართველოს პარლამენტმა რამდენად გაითვალისწინა, რომ ჩამოყალიბებულიყო მოდელი, რომლის შემდეგაც უკვე სხვა მოწვევის პარლამენტარებს დაუშვათ არ ექნებოდათ კითხვები თვითონ საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით. საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით ამ პარლამენტს შეეძლო ფუნდამენტური რეფორმის განხორციელება, მაგრამ მოახერხა მხოლოდ მიმდინარე რაღაც ერთჯერადი რეფორმის გაკეთება სწორი მიმართულებით. Მე მხედველი მასში მაქვს მაჟორიტარული ორქების ზომებში თანამდებობის შეტანა და ის ძალიან
democrație istorică, samartiană istorică, mi-au rebeli maulena, rodesat, imi zdami credit, romel, raionist, kalakis, matschorebel, vikne, bodit, medat, kwen, kwen, hmas, șeileba, konoda, odsger, meti, datu, tu, asahem, sposak, mevši, vidre, ce hmas, esgastorda, magram, am parlament, skonda, unicalul, șesaz lebloba, constituțiul, sluiebis, ganhorțelebis, gzit, de aia cu drebina, is modeli, romesat, politicul, respectiv, sudidesi, umrale, suba, ucerdam, hars. Samțu harod, Vagiareb, რომ iradat, vermova herhe, ce mi partenerul ebis, polom de darts moneba, tumca, da, hlebi, teoria, ta scutmeclis, aprilis, comare, obit, consensus, titko si comicseuli, magramesi, coragar, colțul, samușia, obitare, bași, rom, ce în oreta piani reforma, gangue, horcie, lebina, pirueli, ca gustorebina, sazurebi, olkebis, da, esarceunebi, ce aguitarebina, iserogur, sahlavatareb, da, meore, amarceunebam de. Constituția și șeguetana istului romelic, ucue momavale arceunebistuis, garantii la burlat, da, moguitan da im sistema, romelisari, upartuesi consensus. Samțu Harod, ce ma colege, v-am șem tua și opoziții sfridan, schoada sfat acticul tuarului, si schoa mosaz rebeps, meti angare și gauțies, da, mohta ise, da, mohta colează oare, si lasați, meți fapt hile, da, o beuri schoarom, am arceunebistuis, sistem istului Cdelobas, romelic, ușe de god ceanda, tavidan, medalier, martie, i analizi și de gat. Da, ce bo, da, ise rom, samo maulo dați gata, scoate leba să vermi urebdit. Da, gamo vidase, ce îngoax, parlament, cine ți rebuli, sa constituțiul lebi, magram, satanul, hardaceri, sara se obis gamo, dar ce taroze. Es, problema se ucnis, momoval parlamentat, imtom rom, coveli parlamenti, moahlebuli, arceune bistin, fundamentul lui Cahorțe lui Bistui, si kneba nakleba dmzad. Ce-am conda unicaluri șansi, rom amarceunevsi, gagwestorebina, canon de blubala, miguina, gagwana, este Europul standard, evamde, da, ehlave miguero, izgadat scotileba, romelic, oveli, gada de buli, este procesi, prompt, kivne, ori, kivne. Baton David, hșira dismodam, mim din are procese, bisponze, ori, situa, este aris viza liberalizație, da, eurointegrație. Rodesat, canon de bleptan, ce-am cerdit interviu, scovol cu iras, meurarhis, macura blistui, si sinic hșira dambobden, da, guah, Sendebden, am șemtroși, Helsek Ulebit, asociirebis Helsek Ulebit, Nakis Rual de Bulebepsta, am cutritat sa interesua, sa canon de blu organom, ramdenat srul copila cea srula, este al de Bulebebi, romelic, care a nascut în Nakis Rida, am șemtroși, ramdenim metalriani reforme, bicicor, muzet zalin de dio, sa zogadoi bistorebasta, bunebriviat, res ismisuke, kitrobi, mestam dacă afșirebi tu, ramdenat srul copila din ușava sa canon de blu organom. Ușualot, asociirebis Helsek Ulebasta, dacă afșirebul sa kitrebși, da, viza liberalizării procesului, dacă aș fi vrut să-i trebuie, s-a cartulos parlamentul, ma, hvela, valdebuleba, tu hvela, saciruleba, și asrula, magal harischianat, tatkmul vadebši, da, im čarčuebši, da, im martulebši, im standardebši, ce s-a vamisat, raz parlamentul s-a ne-am odhomnili. Concretul, da, am sakit, și mie s-a cartulos parlamentan, ce am scolegeptan, armax, practicul, aranairi pretenzia. Da, es eheba rogorc umravlesobas, ise opozițias. Eu cred că tot timpul sarom, es parlamenti od Talian, Cove da Pirispirebis, Asparezic, asociirebis, sakit heptan da kao širebit, viza liberalizacije, sakit heptan da kao širebit, uișuiate si gamona klisis garda, arkopila, se ti rogorc ve zahitolna, politizireba, tuši da politikuri, miznebit, spada sva sakit hebis gamona, iho, magram, gidem eu reb, sva sakit heptan šedarebit, es mosatani cararis, anu, rașia sakme, sakme imașia rom, am procesi, asociirebis, eta hebis, viza liberalizacija, ceau tolo tam iz nacilia, esi po, sakartuelus, სახელმწიფოს, საზოგადოების, არ ვიცი, ეროვნული სტრატეგიული ამოცანის შესრულების პროცესი და აქ მე მგონი ყველამ სათანადოდ ვიმუშავეთ. ახლაც კი, როდესაც ვიზა ლიბერალიზაციის პროცესში გარკვეული შეიქმნა, გადავადდა გადაწყვეტილებების მიღება, აქაც მე არ ვიცი, არ მახსენდება არც ერთი შენიშვნა ჩვენი ევროპელი პარტნიორების მხრიდან, რომ რაიმე საქართველოს პარლამენტმა, საქართველოს მთავრობა, ან რომელიმე სამინისტრომ, ან რა ვიცი ვინმე, ვერ შეასრულა, ან ვადაში ვერ გააკეთა, ასე შემდეგ. Ამით ჩვენ შეგვიძლია ვიამაყოთ, რომ როდესაც ქვეყანა ვახერხებთ და პოლიტიკური ძალები ვახერხებთ იმის დანახვას, ვიცით რა, ეს ჩვენს ყველას ინტერესებშია, მაშინ ჩვენ მოქმედებთ ძალიან ეფექტურად და ძალიან მაღალ ხარისხიანად. Ne visurvebdi, rom es arhdebudes,
Холод, асет сайт чорис амбебзем холод, чуен мивахцет консенсус. Имазец рогори гарантлеби система гуинда зиритадат да квайлам ертад мимушаот амазе. Мере да цот-цота шевасорот холм. Ме шегнебула дагисвит китхам шемтхош виза либерализациис да евроинтеграциис мимартвлебит, имитом ром ертад гадацемаши, чуен кхонда саубари канундебултан, ромалмац тква асети рамром, роца иго саубари виза либерализациазе да пунебриви амис дачкаребули процеси квайла саинтересепс да квайла саинтересепшия, титкос сапарламенто нацили. Titko sahel sute xavda koe ganasta, aushat utxal diplomat ebtan sva informatsiya mikonda, trats erdgora titko sahel sushli dam proces ebsta, amitom sa intereso iqo tkveni mosazrevits. Am me vaxsene rom tsalkeuli gamonaklisebis garda tko, amitom diakh iqo aset shemtkhovebi, rodesats upro individualuri es iqo kmedebebi, romelits მე ვიცი ზუსტად რომ შესაბამისი პოლიტიკური გუნდის სხვა წარმომადგენლების მხრიდან იქნა აღკვეთილი და მითითება იმაზე რომ ესე იგი ის პრინციპი რომ რაც უარესი უკეთესი ოპოზიციისთვის ეს არ არის სწორი ამ პრინციპით სამწუხაროდ ძალიან ბევრი მოქმედებს დღესაც სხვადასხვა საკითხებში მაგრამ მე მოხარული ვარ რომ ეს იქნა აღკვეთილი და ამას ჩვენ მოგვეხმარენ სხვა შორის ჩვენი უცხოელი კოლეგებიც იმ პოლიტიკური ძალის თუ პოლიტიკოსის კოლეგები უცხოეთში, რომლებმაც ეს გაიკვირვეს და ძალიან ცუდად მიიღეს ასეთი რამ. Და მათ მიცეს შენიშვნა, რომ კი მაგრამ ამით ხომ ქვეყანას აზარალებ და როგორ შეიძლება საკუთარი თავი ასარგებლო თუ ქვეყანა დაზარალდება. ამიტომ სწრაფად აღმოიფხვრა ეს ყველაფერი. Კიდევ ერთი მნიშვნელოვანი და ძალიან საინტერესო საკითხია პრეზიდენტის ვეტო, მათი დაძლევა, რომელიც არაერთხელ გახდა საზოგადოების ყურადღების ცენტრში. ამდენად საინტერესო უკვე პარლამენტის თავმჯდომარის მოსაზრება იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ აფასებს ის საკანონმდებლო ორგანოსა და ქვეყნის პირველი პირის ურთიერთობას. Ну, ამ პრეზიდენტის ვეტო და საპარლამენტო ურთიერთობა ჩვენი მოწვევის პარლამენტში ყოველ შემთხვევაში მოგვიწია ორ პრეზიდენტთან ორ სისტემაში მუშაობა, იმიტომ რომ პრეზიდენტ სააკაშვილის ბოლო ერთი წელი ჩვენ ქონდა ვეტოებთან ურთიერთობა, მაშინ ჯერ კიდე კონსტიტუციის ძველი მოდელი მოქმედებდა საპრეზიდენტო უფლებამოსილება სხვადასხვა იყო, შემდგომ უკვე პრეზიდენტ მარგველაშვილთან შემდგომი წლები და აქაც რამოდენიმე ასეთი ვითარება შეიქმნა. მე როგორც პოლიტიკოსი ისე ზოგადად პოლიტიკოსი და როგორც იურისტი ვარ კმაყოფილი იმითი, რომ საქართველოში მკვიდრდება დემოკრატიის და ზოგადად საპარლამენტო საკანონმდებლო საქმიანობის ისეთი ინსტიტუტები, რომელიც აქამდე ჩვენ კონსტიტუციაში გვეწერა, მაგრამ გვეწერა მხოლოდ იმიტომ, რომ პროფესორებს სტუდენტებისთვის ესწავლებინათ და მერე სტუდენტებსაც მალე ავიწყდებოდათ, იმიტომ რომ ცხოვრებაში ის აღარ ხდებოდა. პრეზიდენტის ვეტო, ეს არის ინსტიტუტი, რომელსაც ჭირდება სწორი გამოყენება. Მე ვერ ვიტყვი, რომ ყოველთვის ეს იყო ჩემი განმოსახედიდან სწორად გამოყენებული. ზოგჯერ შესაძლოა ჰქონდა ზედმეტად პოლიტიკური ელფერი, შესაძლოა ზოგჯერ ჰქონდა ზედმეტად რაღაცა ისეთი პასუხის ელფერი, რომ აი პარლამენტმა ეს ქნა, მე კიდე ამას ვიზავ, ანუ ეს ცოტა შეჯიბრებით, ხო, კინკლაობაში ჩართვა, მაგრამ ეს არ იყო ერთი მხრიდან მხოლოდ, მე პროცესს გეუბნებით. მაგრამ ნელ-ნელა მე მგონი მკვიდრდება ეს ამბავი და აღარავისთვის აღარ არის რაღაცა კატასტროფა, რომ ვაიმე პრეზიდენტმა ვეტო დაადო კანონს. ა ესე იგი ის ახლა ჩვენი გუნდის წევრი აღარ არის, ესე იგი ის ახლა რაღაცა სხვის ინტერესებს და მაგრამ კი მაგრამ პრეზიდენტის ვეტო ეს ისეთივე მოვლენაა როგორც მაგალითად თავრობის მიერ ინიცირებულ კანონპროექტს ხარი არ დაუჭიროს პარლამენტის წევრმა. ეს არ ნიშნავს რომ მაშინ უნდა დავასკვნათ რომ ესე იგი პარლამენტის წევრი თუ პარლამენტი თავრობის წინააღმდეგაა და ასე შემდეგ. იმ კონკრეტულ საკითხში შეიძლება განსხვავებული აზრი აღმოაჩნდეს თავრობას და პარლამენტს, პარლამენტის წევრს, ამ პარლამენტის წევრსა და პრეზიდენტს. ამიტომ აქ შორს მიმოვალი რაღაცა კატასტროფები და ტრაგედიები არ არის სწორი, ჩვენ ჯობია ჩაუღრმავდეთ მის შინაარს ხოლმე. ახლა თუ ჩვენს ვეტოებს განვიხილავთ, ასე ვთქვათ, ანალიზ გავაკეთებთ, ყოფილა შემთხვევები, რომელსაც ძალიან მწვავე პოლიტიკური დაპირისპირება მოყვა, ყოფილა შემთხვევები, როდესაც პრეზიდენტის ვეტო ისე დაუძლევია პარლამენტს, რომ კარგად არც კი წაუკითხავს, რა დაწერა იმ პრეზიდენტმა თავის ვეტოში, იმდენად გახურებული იყო ტემპერატურა, და ყოფილა შემთხვევები, როდესაც პრეზიდენტის ვეტო გაიზიარა პარლამენტმა და ორი კვირის წინ მიღებული კანონი შეცვალა ისე, როგორც პრეზიდენტი ურჩევდა პარლამენტს. ასე რომ ეს ინსტიტუტი ნელ-ნელა მკვიდრდება. მე ვისურვებდი, რომ ყველა მხარემ მეტი, ასე ვთქვათ, პასუხისგებლობა აიღოს ხოლმე თავის თავზე, როდესაც ეს ჩარევა ხორციელდება.
Da, danacheni procesebi normalat zava. Amasova și mi-am minda mi-am marto bise va juriste bi vaxen zaga profesore bi da analiticosebi. Rom mat es teme bi. Kargat chei salon kide kargat ga analizonim torom. Es polot politicosebi sakverali es alem nishnolovani komponentia sakamdeblo kanu chemo kmedebiti sakmianobis da ak chven unda davamkvidrot stori standardebi. Me agar shegaxsenebt disciplinarul sakitxebtan dasmul shegetxebs da tken ara ertkhel mimertet anum deblos mașii roata. Stebu da sa parlamentul se sebi a sebi coram din meciașul de listă. Mai amitom gada vina slab. Ide verit nișnul am săcit xse. Tu tabat anum şemu cu debiti proces. Sa interesoi co. Aram halut medii stui saram. Sa zuga doi bist visat. Coaliție dașlis cu trit. Mașin roata gard cu oli xire bule bebis gard şemu. Ertian deba. Scuada scuada politicosida. Na xulop sa irtok alapot. Ram gam moitzuia mai ins coaliție. Ram deni menatila dașla sa interesoi cu trist cu ni pasuchiam kitvaz. Segi ძალიან ფილოსოფიურ კატეგორიებში არ წავალ, მაგრამ მაინც მიგანიშნებთ იმაზე, რომ პოლიტიკური პარტია არ არის მუდმივი მოვლენა, მაგრამ უფრო მყარი მოვლენა, ვიდრე კოალიცია. კოალიციას თავისთავში გულისხმობს იმას, რომ ეს არის პოლიტიკური ძალების დროებითი ერთობა. Ახლა კოალიცია ქართული ოცნება რამ და რატომ და ვინ შექმნა ეს, კარგად ვიცით, ამის გამეორება არ არის საჭირო. ბიძინა ივანიშვილმა შეკრიბა ლაშქარი. Autoritarii prezidenti, Mihail Saakashvili-s khelisuflebidan mshvidobiani gzit chamosatsileblat, archevnebit chamosatsileblat. Es iqo koalitsiis umtavresi amotsana, romlis shesasrulebat iqo erti standartebi autsilebeli, erti tipis bmebi koalitsiis partnerebs shoris. Rogorc es amotsana shesrulda, shemdgom saqiro iqo akhal etapze gadasula, rom koalitsias gashchenoda unari, რომ მას პოლიტიკური ლიდერობა გაეწია ქვეყნისთვის, ქვეყნის მართვა განეხორციელებინა პოლიტიკური, აქ გაჩნდა გარკვეული პრობლემები, რომელიც ნენ-ნენ და გზადაგზა გვარდებოდა და მერე უკვე მოვიდა მესამე ეტაპი, ეს უკვე მოახლოებული არჩევნები. არჩევნები, რომლის დროსაც კოალიცია ერთად წავიდოდა ამ არჩევნებზე კოალიციური პარტნიორები თუ დავიშლებოდით, ამაზე ჩვენ თავიდან არ ქონდა არანაირი გარანტიები ერთმანეთისთვის მიცემული, თუმცა მე მინდა გითხრათ რესპუბლიკური პარტიის მაგალითზე, რომ ჩვენ ვთქვით და შევასრულეთ ჩვენი სიტყვა, რომ ჩვენ კოალიციას დავტოვებთ ბოლოს, ჩვენ ეს ქონდა ნათქვამი, ამით ჩვენ მივანიშნებდით იმაზე, რომ ჩვენ პასუხისგებლობით ვეკიდებით ამ საქმეს, იყო უამრავი სირთულე, უამრავი გაუსაძლისი მომენტი, რომელსაც ჩვენ გაუძელით და დავრჩით კოალიციაში, იმიტომ რომ პასუხისგებლობა ქონდა აღებული. Მე არ მომბრეს მხოლოდ ჩვენთვის იყო არაკომფორტული, პარტნიორებსაც ქონდათ ხშირად ძალიან რთული ვითარებები, მაგრამ ჩვენ მოვედით ამ არჩევნებამდე. Ჩვენ ქონდა სურვილი და მცდელობაც უკვე განახლებულ პარტია ქართულ ოცნებასთან გიორგი კვირიკაშვილის გალიდერების შემდეგ სტრატეგიული პარტნიორობის, ამის თაობაზე ჩვენ განცხადებებს გავაკეთეთ, მაგრამ შემდგომ ამოვლენებმა დაგვანახა, რომ ეს არ იყო ვთქვათ გულწრფელი სურვილი და ამის გამო ჩვენ ხედავთ, რომ პარტიები არჩევნებზე მივდივართ ჩვენი პროგრამით, ჩვენ ამორჩეველ შევეხმიანებით. არჩევნების შემდგომ მე მგონია, რომ კვლავ კოალიციური უმრავლესობა და მთავრობა გვეყოლება, მაგრამ იქ ვინ იქნება იმ კოალიციაში და როგორ იქნება წარმოდგენილი, ამას ვნახავთ. მე მოხარული ვარ, რომ ჩვენ გავიარეთ გარკვეული გაკვეთილი მრავალპარტიული მმართველობის. ამ პარლამენტისთვის ძალიან მნიშვნელოვანი სპეციფიური იყო ის, რომ უმრავლესობა იყო მრავალპარტიული და უმცირესობა იყო ერთპარტიული, ძალიან მონოლითური. ყველა სხვა პარლამენტები უწინ იყო სხვანაირი. Უმრავლესობაში იყო ხოლმე ერთი პარტია იყო საკონსტიტუციო უმრავლესობით და იყო რამოდენიმე წვრილი ოპოზიციური პარტია წარმოდგენილი. ცხადია, ამ ყველაფერმა ამ პარლამენტს დაასვა თავისი დაღი და მე მგონია, რომ ეს გამოგვადგება სამომავლო საქმიანობაში. ბატონ დავით, ჩვენ ახლა საუბრობთ 4 წლიან საქმიანობაზე და ძალიან ბევრი საინტერესო მოვლენა იყო პოლიტიკურ ჭრილში გულისხმობ, რა თქმა უნდა. აქვე საინტერესოა თქვენი მოსაზრება, შეგიძლიათ დამისახელოთ შეცდომა, რომელიც მართველმა გუნდმა დაუშვა და რომელიც ძალიან თვალშისაცემი იყო თქვენთვის. Როგორც ყველაზე მნიშვნელოვანი კანონის გამოკვეთა ართული, ისე ერთი ყველაზე ისეთ შეცდომის. Თუმცა პარლამენტს რა შეეხება, მაინც ვიტყოდი, რომ ჩვენ დაუშვით სერიოზული შეცდომა, როდესაც საწყის თვეებშივე, და ეს იყო 2012 წლის დეკემბერი, 2013 წლის იანვარ-თებერვალი, მაშინ ჩვენ ქონდა შიდა დისკუსიები თემაზე, რომ შეგვექვნა საპარლამენტო საგამოძიებო კომისია განვლილ წლებში ჩადენილი უკანონობების და სხვა წამების და სხვა საკითხების
გამოსაძიე შესასწავლად და გასაანალიზებლად და სამცხოვრთ მაშინ ჩვენ ეს არ გავაკეთეთ. ეს არ გავაკეთეთ და ამან დაღი დაასვა შემდგომ ამ სფეროში ქართული ოცნების ხელისუფლების საქმიანობას. იმიტომ რომ ჩვენ ვერ მოახერხეთ სისტემური ანალიზი ამ პრობლემის და სისტემურად დალაგება გადაწყვეტის გზებისაც. ჩვენ მქონდა ძალიან ისეთი არათანმიმდევრული პოლიტიკა ხშირად, როდესაც ხან ეს რეპრესიული ზომები იყო წინ წამოწეული და თქვათ წინა ხელისუფლების წარმომადგენლების წინააღმდეგ კონკრეტული სისხლისმართლის საქმეები, კონკრეტული გამოჩენილი ფიგურების მიმართ, მაშინ როდესაც უამრავი სხვა საქმე, ათასობით სხვა საქმე გამოუძიებელი დარჩა, ამასობაში ვერც ის მოხერხდა, რომ ამ მოვლენებს პოლიტიკური შეფასება მიცემოდა და თუ ვინმე საპატიებელი იყო, მაშინ პატიება მაინც გახორციელებული იყო და გვცოდნოდა, რომ ვიღაცას ვთქვა, თუ ბოდიშს მოიხდე და პატიებოდა. Მოკლედ, საპარლამენტო საგამოძიებო კომისია მაშინ არ შეიქმნა. Იყო უფრო ისეთი ვარაუდი, რომ აი სამართალდამცავი ორგანოები გაუმკლავდებიან ამ საქმეს და მე მგონი ეს იყო შეცდომა. Ამან ძალიან ბევრი დრო და ენერგია ფუჭად დაგვახარჯინა და შედეგები მაინც და მაინც მაღალი არ ყოფილა. Კი ბატონო, აქვე მინდა გაგახსენოთ ნატოს საპარლამენტო ასამბლეა ბუდაპეშტში, მაშინ თქვენი გამოსვლა მსოფლიო პოლიტიკოსების ყურადღების ცენტრში იყო და უკვე დღეს ვარშავის სამიტის ფონზე, როგორ ფიქრობთ, რამდენად მიმზიდველია საქართველოს მსოფლიოსთვის ნატოში გაწევრიანების გზაზე? Când საპარლამენტო ასამბლეა გაიხსენეთ, რომელიც ბუდაპეშტში ჩატარდა, დიახთან საინტერესო და ამ მინდა გითხრათ, რომ ერთ-ერთი დასტური იმისა, რომ ჩვენ წინ მივიწევთ ამ გზაზე, არის ის, რომ მომავალ წელს უკვე თბილისში ჩატარდება ნატოს საპარლამენტო ასამბლეა. მიუხედავად იმისა, რომ ეუთოს განსხვავებით ჩვენ ნატოს წევრი ქვეყანა არ ვართ, ნატოს საპარლამენტო ასამბლეა მაინც საქართველოში ატარებს თავის ხდომას. Ეს არის პრაქტიკულად კიდევ ერთი დემონსტრება იმისა, რომ ჩვენ არ ვართ ნატოს წევრები, მაგრამ ჩვენ გვეპყრობიან როგორც ნატოს წევრ ქვეყანას და ჩვენ ნატოსში ვართ ისე ინტეგრირებული, როგორც შესაძლოა ბევრი ნატოს წევრი ქვეყანა არ არის ამ დონეზე. ვარშავის სამიტზე ზუსტად ეს გამოიკვეთა, ეს დადასტურდა. Ჩვენ უნდა ვიყოთ ძალიან მტკიცე, პრინციპული, ვიაროთ წინ და არ უნდა წამოვეგოთ იმ ანკესებზე, რომ ვიღაცა ესე იგი დღეს შიგნით თუ გარეთ გაიძახს აბასა და ანატო რატო არ გიღებენ წევრად. ჩვენი თავდაცვიანობა, ჩვენი შეერაღებული ძალების, ჩვენი სახელმწიფო სტრუქტურების უნარი დავიცვათ ჩვენი ქვეყანა, ჩვენი პარტნიორების ჩართულობა ამ პროცესში დღითი დღე იზრდება და ჩვენ უფრო დაცულები ვართ, ვიდრე ვიყავით გუშინ. Ეს პროცესი უნდა გავაგრძელოთ. კი ბატონო, აქვე მინდა გითხოთ, თავად როგორ აფასებთ საკუთარ საქმიანობას, როგორც გვერდიდან რომ შეხედოთ საკუთარ თავს და რა თქმა უნდა თქვენ სავარძელს, საინტერესოა თქვენი მოსაზრება იმ 4 წლიან საქმიანობასთან დაკავშირებით, რომელიც არ იყო მარტივი და იყო საკმაოდ შრომატევადი. Ну, саварзлесвис гвердис та шехედა ალბათ უფრო მას შემდეგ, როცა ავდგები саварზლიდან, ახლა ჯერ მაინც ზივარ და ძნელია გვერდიდან ბოლომდე გვერდიდან შეხედვა. Პარლამენტი არის ცოტა განსხვავებული დაწესებულება ორგანო ვიდრე სხვა სახელმწიფო სტრუქტურები. Აქ არ არის ერთმართველობა, აქ არ არის იერარქიულობა. მე პარლამენტში არავის უფროსი არ ვარ და შეუძლებელია იყოს პარლამენტის თავმჯდომარე. Ჩემი უფლებების ზენიტი წერვალი კონკრეტულ პარლამენტის წევრებთან ურთიერთობაში არის ის, რომ შეიძლება მივლინების ქაღალდზე ხელი არ მოუწერო, იმიტომ რომ ჩავთვალე, რომ მივლინება არ არის სწორი. დანარჩენი პარლამენტის წევრები არიან თავისუფალი თავის არჩევანში გამოთქვევის შემდეგ, ამიტომ ყველაფერი აქ დამყარებულია გარკვეულ პატივისცემაზე, გარკვეულ ავტორიტეტზე, რომელიც არის აბსოლუტურად აუცილებელი იმისთვის, რომ განსხვავებულმა პოლიტიკურმა ჯგუფებმა პარლამენტში შეძლონ ფუნქციონირება. პარლამენტში ეს ხერხდებოდა, მაგრამ მე უკმაყოფილო ვარ იმითი, რომ 4 წლის განმავლობაში მე პარლამენტის თავმჯდომარეზე უფრო მეტად, ანუ პარლამენტის პირველ თანამდებობაზე უფრო მეტად ვიყავი ქვეყნის პირველი მეხანძრე, პოლიტიკური მეხანძრე და ჩემი საქმიანობის ძალიან ძალიან დიდი ნაწილი პირველი ერთი წლის განმავლობაშიც, ეგრეთ წოდებული კოჰაბიტაციის დროსაც, შემდგომი წლების განმავლობაშიც, როდესაც კოჰაბიტაცია კი დასრულდა, მაგრამ ძალიან ბევრი სხვა პრობლემაში და კოალიციური კოალიციასა და სხვა პოლიტიკურ ძალებთან ურთიერთობაში, პარლამენტსა და პრეზიდენტ შორის ურთიერთობაში, პრემიერსა და პრეზიდენტ შორის ურთიერთობაში, ძალიან ბევრი სხვა ასეთი თემები, მე მიწევდა ძალიან დიდი დროის და ენერგიის დახარჯვა მიმართულებით და ამაზე ვწუხვარ, იმიტომ რომ ეს ყველაფერი დააკლდა ჩემი როგორც პარლამენტის თავმჯდომარის საქმიანობას.
საუბრის ბოლოს კითხავთ, როგორ ხედავთ, როგორ შეიძლება იყოს მომავალი პარლამენტი, ახალი მოწვევის პარლამენტი და თავად ხედავთ თუ არა საკუთარ თავს უკვე მომდევნო წლიდან არჩევნების შემდეგ პარლამენტში. Მომავალი პარლამენტი მგონი რომ იქნება, ესე იგი უნდა გაუცრუო იმედები მათ, ვისაც ნერვები ეშლება, მრავალფეროვანი პარლამენტით, ანუ აი სხვადასხვა ხალხი სხვადასხვა რამეს ლაპარაკობს. Მომავალი პარლამენტი იქნება მრავალფეროვანი, შესაძლოა კიდე უფრო მრავალფეროვანი და ეს იქნება კარგი, იმიტომ რომ ჩვენი საზოგადოება არის მრავალფეროვანი და როდესაც პარლამენტი და საზოგადოება მნიშვნელოვნად განსხვავდება ერთმანეთისგან, მაშინ კრიზისები იბადება. Ჩვენ გვინდა ადეკვატური წარმომადგენლობა ჩვენი საზოგადოების ჩვენს პარლამენტში და მე მგონია რომ თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები ის პოლიტიკური თავისუფლებები რაც 4 წლის განმავლობაში შეუქცევა და დამკვიდრდა ქვეყანაში, საშუალებას მოგცემს იმისას რომ მომავალი პარლამენტი იყოს უკეთესი ანარეკლი ჩვენი საზოგადოების ვიდრე ეს იყო 2012 წელს არჩეული პარლამენტი. Რაც შეეხება უშუალოდ ჩემს ყოფნას და არ ყოფნას, ეს ამორჩეველზე ახლა უკვე დამოკიდებული. Მინდა გითხრათ რომ მე ახლა მე რომ მოწვევის პარლამენტი ქვია ამას, მაგრამ სიამდვილეში ამ ეპოქაში ეს მეშვიდეა, ხომ იცით, იმიტომ პირველად ითვლება ეს 20-იანი წლების წარმომადგენლობითი ორგანო და ყველა ეს პარლამენტები, რომლებიც მანამდე მოქმედებდა, იყო მნიშვნელოვანი საინტერესო ყველასთვის, ვისაც პოლიტიკურ ცხოვრებაში სურდა მონაწილეობა. Მე მინდა გითხრათ, რომ სულ პირველი არჩევნები, რომ დაინიშნა საქართველოს, რომელიც არ ჩატარდა მე 1990 წლის მარტში, აი მაშინ ვიყავი კანდიდატი სახალხო ფრონტიდან და იურისტთა კავშირიდან, ახალგაზრდა სტუდენტი და მას შემდეგ მომიწია ისე რომ პარლამენტში არ ვიყავი, მაგრამ პარლამენტთან ახლოს ვიყავი. პოლიტიკაში არ ვიყავი, მაგრამ პოლიტიკასთან ახლოს ვიყავი. Ასე რომ ნებისმიერ შემთხვევაში მე ვიქნები საჯარო აქტიურ საქმიანობაში. Parlamentul vis aircheus, es uke khalkhis gadasatsqvetia. 8 oktobers es aris dghe, rodesats parlamenti zalauplebas ubruneps ukan khalkhs im erti dghis ganmavlobashi da dghis bolos khalkhi tsarmoagzavnis uke mat visats aircheus. Ase rom male ikneba 9 oktobers. Ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. დიდი მადლობა. აქვე მადლობას ვუხდი მაყურებელს ყურადღებისთვის. გადაცემა ჩვენი პარლამენტის საზოგადოებრივი მაუწყებლის მეორე არხის ეთერში არჩევნების შემდეგ ახალი მოწვევის პარლამენტთან ერთად დაბრუნდება. ნახვამდის.